მოგესალმებათ, მეგობრებო. ისევ გადავიღებთ ვიდეოს. ამჯერად მარტო არ ვიქნები, შემოვა ჩემი მეგობარი. გოგო არის, ნინი ქვია, ან მეგობარი არა, ჩემი ბიძაშვილია. ხო და იცოდეთ, ოღონდ ხმას ვერ ამოიღებს, რადგან მისი მიკროფონი გაფუჭდა და ხმისა ამოღების საშუალება ვერ ექნება. მოკლედ, აქ გავაკეთე ესეთი რამ. აი, შემოვიდა ესეც ის. აქ ესეთი გავაფორმე, აქ ესენი გავაკეთე ქევში, აქ ორი საწოლი, ენჩანტედ თეიბლი და მოჯადოებები უნდა განახოთ. ხმალზე მაქვს მაიტი და efficient smite 5 და efficiency 4, ამაზე unbreaking silk touch და efficiency და fortune 2 და efficiency. Armors უყურეთ. Armor protection 1, protection 3, tons 1 და unbreaking 3, ამაზე unbreaking 3 მარტო და fortune protection 4, respect 3 და unbreaking 3. ძალიან მაგარი მოჯადოებები მაქვს. მაგარია, ეხლა ამასაც დაუკრავდავ რკინის ნივთებს, ხმას და 1000 რაღაცას. მისი მიკროფონი გაფუჭდა და დაწერეთ კომენტარებში. ან ახლა ამას უყურეთ, რამდენი რამე შევაგროვე გუშინ ვიდეოს გარეთ, ოღონდ არ გეგონოთ კრეატივი. არ მაქვს ხეები. უნდა დაუყრდო ეხლა ყველა საჭირო ნივთი. არმორი, წერაქვი, ნაჯახი, ბარი, ფარი და 17 რკინა დამრჩა. ძალიან მაგარია, მაგრამ ამასობა ავდროულად ძალიან ცუდი. ცოტა ხანი გავთიშავ და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. გავაგრძელეთ ვიდეო. ამ ვიდეოში, უი, აუ, აქ რა მოხდა? ამ ვიდეოში შევეცდები რამე ისეთი ვიპოვო, რაც გამიმარჯვებს თამაშს. ადამიანებს მოკლავ. ამას უყურე. ამდენები არიან. მაინც ამას უყურეთ, რამდენი ის დამიგდო, მაგრამ ესენი არ მჭირდება. ესენი არ მჭირდება. ამებს დავიტოვებ და ესენი არ მჭირდება და ნინის მივცემ შვილდისარს. მოდი დაიგდო. მე მესმის იმის ხმა, მაგრამ თქვენ ვერა. და ეგ იცოდეთ რეკლამა. ამ ვიდეოში შევეცდები რამე ისეთი ვიპოვო, რაც გამიმარტივებს, როგორც გითხარით და ნინი აქ დარჩება ამ ადგილზე და გამოიკვლევს ამ გამოქვაბულს. ნინი, აი აქ მოდი. ამ გამოქვაბულში ჩადი და გამოიკვლიე. გაწვიმდა. გადაიღებთ წვიმა და დაგიბრუნდებით. გადაიღო წვიმა და ვაგრძელებთ გზას. აქ საინტერესო. ამ მთაზეა ვარ. ისიც ჩემსავით იღებს ტელეფონში. შემოსული მყავს და ტელეფონშია. მას YouTube არხი არ აქვს და ეს ხე პირველად ნახე ესეთი. YouTube არხი არ აქვს და ეხლა ვაჩენ ჩემ ვიდეოში. მაგრამ სახეს არ გამოვაჩენთ. და ესე ვართ რა. აქ ნახეთ. არ მიყვირს, რადგან What the hell? ენვილი დო. აუ, ჩემ მეგობარს მოუკლავ. აქ რა გვაქვს? ყველაფერს ავიღებ. Silk Touch-ი ძალიან კარგია, რადგან სკარო ვიპოვო, სახლში წავიღებ. მედია მოვიპოვებს კაცს და თან ხო ფუტკრებიც გამოყვებიან და არ ვიცი ვიპოვი ის კაცს თუ არა, მაგრამ ცოტა ხანი გაგითიშავთ და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. დავდივარ რამდენი ხანია და ვერაფერი ვიპოვე. იმე ყველგან ვიყავი, იქითაც ვიყავი, უკან მთელი ადგილი მოვიარე, წინა არ წავსულ ვარ. აუ, crafting table. აი! გეუბნები დადგმული არ არის. სკა ვიპოვეთ. ბარა. ფუტკრები სად არის? ფუტკრები სად არის? What the hell? არაფერი არ და აი ახლა სილკთა ნახე. ნახე რა გიჟივით ეხავთ. სიმენა კარგია. თან მე მიწა მჭირდება. უნდა იქ ქვებით რო აშენებული გადავაკეთო. და ყველგან უნდა ჩავსვა მიწა ამის მაგივრად. ამის მაგივრად კი არა, ქვის მაგივრად და ასევე საზამთროების თემაზე რას ფიქრობთ? გავაკეთო თუ არ გავაკეთო? ანუ რამდენიმეს გავაკეთებ და დაგიბრუნდებთ. ვაგრძელებ ვიდეოს გადაღებას და ამას უყურეთ. ჩემთვის ესე მოვდივარ და წინ რა ვხედავ? თავიდან მეც მაგრად მიკვირს, ანუ დადგმული არა, არ გეგონოთ ეს ადგილები ვნახე და ჩესტში ჩავალა. ასევე სახლში რომ მივალ, უნდა ძალიან ჩავთხარო და უნდა გავაკეთო, ანუ ღრმა ფერმა, რომ დრაუნები რო შევლენ, ანუ დრაუნების ფერმაც მინდა, რომ ტრაიდენი დავაგდო. შევდივართ. ერთი წუთი, ესენი გადმოვიტანოთ. აქ არის, ვიცი, საიდუმლო სკიური. აი, ესე ჩვენი ნახე. აქ ისრები რო ავიღებ, მაგრამ არ მინდა ეს ისრები. ოქროები რატომაც არ ავიღებ? და ძვლებიც კაი. იმ სკიურს ვიპოვე. ძალიან მინდა იმ სკიურის პოვნა. აქ სადღაც უნდა იყოს ესეთ. აქ შენი ცეცხლი შეკა. აქ სად არის? 3 დაიმონდი, ცხენის არმური, 4 ესენი და ბამბუკები. ბამბუკებსაც წავიღებ, რატომაც არა. დაშავა. დამასახიჯრა. იმედი არ მოკვდები. აქ როგორც ვიცი, არ უნდა იყოს რაღაცა. ასე ვაკეთე, მე ხანდახან. არა. აფერი არა. ტყუილია ყველაფერი. აი, იცით რა შგონს რო აკეთებენ ვითომ აქ რაღაცებია და მეგობრებო, დავუბრუნდი და აქ დავამთავრებ ვიდეოს. თავი მოვიკალე და გავჩნდი აქ და დავამთავრებ აქ ვიდეოს.